BMG დღეიდან 15 ივნისამდე საზოგადოებრივ ტრანსპორტში შეიძლება ინტერვიუერები შეხვდეთ. მათ კომპანია სპექტრუმის მიერ კითხვარი აქვთ მომზადებული, რომლის შევსებაც ქალაქის მერიას მგზავრთ ნაკადის შესახებ ინფორმაციის მიღებაში და საბოლოოდ განახლებული მარშრუტების დაგეგმვისას დაეხმარება. გარდა ამისა, დედაქალაქის მთავრობამ საზოგადოებრივი ტრანსპორტის ქსელის განახლებისთვის კომპანია სისტრას გეგმის დამუშავება დაუკვეთა. როდის და რა შედეგი შეიძლება მიიღოს თბილისმა ამ გამოკითხვებით და კვლევებით, ამას მერიის ტრანსპორტის საქალაქო სამსახურის უფროსთან მამუკა მუმლაძესთან გავარკვევთ. მოგესალმებით, ბატონო მამუკა, მადლობა რომ ხართ გადაცემის სტუმარი და თავდაპირველად სწორედ ამ ბოლო ინფორმაციით დავიწყოთ. მგზავრთ ნაკადთან დაკავშირებით თქვენ გამოკითხვას ატარებთ. თქვენ მიიღებთ ინფორმაცია საზოგადოებრივი ტრანსპორტით მოსარგებლეთა გადაადგილების მანძილებზე, ინტენსივობაზე, მიმართულებებზე. შემდეგ ამ ინფორმაციით ხელში რას გეგმავთ, რას აპირებთ? მოგესალმებით mes მაყურებელს. თავარია და ასანიშნავია, რომ ესეთი მასშტაბური კვლევა არ ჩატარებულა. კვლევა ზუსტად მიზანი არის იმისთვის, რომ მოსახლეობისთვის და მოქალაქეებისთვის ადვილი გადაადგილების საშუალება შეიქმნას დედაქალაქში. და ის მთავარი მიზეზი რაც არის დედაქალაქში, რომ ავტომობილებზე დამოკიდებულება არის შექმნილი, ზუსტად საზოგადოებრივი ტრანსპორტის დამოკიდებულებით შევცვალოთ. ამას ემსახურება ეს კვლევა ზუსტად. გამოკითხვა, რომელიც მოემსახურება და დეტალურად მოხდება მოქალაქეების გამოკითხვა, როგორც მათი ქვეითის შემთხვევაში ფეხით გადაადგილების, ასევე საზოგადოებრივი ტრანსპორტით კონკრეტულად სად გადაადგილდება. დღის განმავლობაში თითოეულ ავტობუსში მოხდება მგზავრთნაკადის როგორც დათვლა, ასევე გამოკითხვა. სწორედ ეს გახდება საფუძველი იმისთვის, რომ მარშრუტები, რომლებიც დედაქალაქს ესაჭიროება დამატებით საავტობუსო მარშრუტები გაჩნდეს, შესაბამისად სწორად რომ დაიგეგმოს და A პუნქტიდან B პუნქტამდე გადაადგილების ადვილი საშუალება რომ შეიქმნას, ამას მოემსახურება ზუსტად 14 თვიანი ვადა არის აღებული ამისთვის, რომ ეს ინფორმაცია მივიღოთ ჩვენ ავტობუსების ყიდვასთან ერთად. ჩვენ უკვე გვეცოდინება კონკრეტულად როგორი უფრო კომფორტული იქნება მოსახლეობისთვის მარშრუტების დაკავშირება კონკრეტული უბნებიდან. კიდევ რას მოიცავს ეს კვლევითი სამუშაოები? მხოლოდ გამოკითხვას მოსახლეობის და თქვათ მოსარგებლეების ტრანსპორტი თუ კიდევ რაღაც გარკვეულ სამუშაოებს ჩაატარებს აღნიშნული კომპანია? მხოლოდ ამაზე დაყრდნობით შედგება თქვათ დასკვნები და დათვლები, რომელიც კეთდება და მოსახლეობის გამოკითხვა გაკეთდება და მოსახლეობის გადაადგილებები, მათი გავლილი მანძილი, ინტერვალები, ეს ყველაფერი გამოყენებული იქნება ახალი მარშრუტების და არსებული მარშრუტების ოპტიმიზაციისთვის, ახალი მარშრუტების შექმნისთვის, მიკროავტობუსების ნაწილში ასევე მარშრუტების გადახედვისთვის. ჩვენ 20-მდე მარშრუტი გვაქვს ასაღდგენი და ეს მარშრუტები ისე უნდა აღდგეს, რომ იყოს მოქალაქეების კომფორტზე მორგებული და დამატებით ის რა ხელსაწყოსაც იყენებენ ამისთვის, ესე ელექტრონული მართვის სისტემა მოდელი იქნება ამისთვის, რომელიც მოდელიც გადმოეცემა ტრანსპორტის საქალაქო სამსახურს და კონკრეტული უბნის განაშენიანების შემთხვევაში, სადაც ადამიანები დასახლებიან, ავტომატურად მათ საზოგადოებრივ ტრანსპორტზეც მოთხოვნილებას უჩნდება. ბატონო მამუკა, ეს კვლევა თუ მოგცემთ ისეთი ტიპის გადაწყვეტილებების მიღების საშუალებას, რომელიც მაგალითად დაგეხმარებათ, რომ შეცვალოთ ისეთი მარშრუტები, როგორიც არის თუნდაც აი საბურთალოდან მიმავალი მგზავრისთვის ისნის მიმართულებით არ არსებობს ერთი სრული მარშრუტი, როგორც მე ვიცი, მათ უხდებათ გადაჯდომა კოლმეურნეობის მოედანზე და ასე გზის გაგრძელება და შედეგად მოდის წნეხი მაგალითად სამარშრუტო ტაქსებზე. აი ასეთი ტიპის გადაწყვეტილებები თუ გადაიხედება? დიახ, მე თავიდანვე აღნიშნე და ეხლაც აღნიშნავ ხაზს გაუსვავ, რომ ზუსტად დედაქალაქში ჩვენ გვაქვს მოცემულობა, რომ შექმნილია მანქანების დამოკიდებულება. ადამიანებმა იყიდეს ავტომობილები პირადი, იმიტომ რომ საზოგადოებრივ ტრანსპორტის გადაადგილება მათთვის იყო დისკომფორტი. ანუ კომფორტის შექმნაზეა საუბარი. ზუსტად კვლევამ უნდა განაპირობოს ჩვენ და ზუსტი მოცემულობა უნდა შექმნათ იმის, რომ მარშრუტები როგორ უნდა გადალაგდეს. ხაზის გახსნის შემთხვევაში დამატებით, რომელიც მოსახლეობისგან მოთხოვნა გაჩნდება, ზუსტად ეს კვლევის ნაწილი იქნება ის ძირი, საფუძველი
საფუძველი, რომელიც შესაბამის მარტივად შეგროვებულ მონაცემებს მიიღებს და მოხდება დაგეგმვა და გადაწყვეტილების მიღება ზუსტად ამ მონაცემების დაყრდნობით ახალი მარშრუტი საიდან სად შეიქმნას და ეს ყველაზე მეტი სამუშაო რომელ უბანში გექნებათ წინასწარი ინფორმაციით ცენტრალურ მიმართულებით თუ დავუშვათ პერიფერიებში? ძირითადად მიზიდვის წერტილი დღეს ვაკე-საბურთალოს ტერიტორია განიხილება, მაგრამ თითოეული უბნის მოსახლეობის დათვლა იქნება საჭირო და კონკრეტულად მათი გადაადგილების მარშრუტები იქნება შესასწავლი როგორც საზოგადოებრივი ტრანსპორტით, ასევე ქვეითით, ასევე ტაქსისთვის საკმაოდ დიდი ბაზა იქნება იმისთვის, რომლის სწორად გამოყენების შემთხვევაში, აი მე კიდე საუბრობდი და გავაგრძელებ, რომ კონკრეტული უბნის აშენების შემთხვევაში ზუსტად ეს მონაცემები იქნება გამოყენებული ბაზისი იქნება ჩვენი იმისთვის, რომ გადაწყვეტილება მივიღოთ, რომ აღნიშნული უბნის განაშენიანება რას მოითხოვს შემდგომში, რომ იგივე პრობლემის წინაშე არ დავდგეთ, ის წინაშეც ეხლა დავდგეთ. უკვე ჩვენ გვექნება წინასწარი ინფორმაცია და გეგმის ნაწილი გახდება კონკრეტული უბნის განაშენიანების შემთხვევაში, ახალი გზის გაყვანის შემთხვევაში, საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოთხოვნილება რამდენად იზრდება, რა იქნება საჭირო, ქვეითა მიწტომადობა როგორ უნდა იყოს გათვალისწინებული, შესაბამისად იმ ტერიტორიასთან ახლოში გაჩერება რამდენია საჭირო, რა გაბარიტის არის საჭირო, ანუ ყველაფერი ამის შექმნის საშუალებას მოგცემს ჩვენ რომ სწორად დავიგეგმოთ შემდგომში რომ იგივე სწრაფად და ერთობლივად სამუშაოების ჩატარება არ მოგვიწევს, თუნდაც ის ნაწილი რომ 3 წელიწადში 700 ავტობუსის ერთად ყიდვას ვაპირებთ და განახლება საზოგადოებრივი ტრანსპორტის ეს უნდა იქცეს გეგმის ნაწილად და ჩვენ ყოველ წელს გეგმის სახით წარვადგენთ კონკრეტული უბნის განაშენების შემთხვევაში. ბატონო მამუკა, სწორედ ამასთან დაკავშირებით მინდოდა თუ რა არის გასაკეთებელი. დიახ, რაოდენობამ ტრანსპორტის 700 ავტობუსი სახელდებოდა. ანუ ამის შემდეგ უფრო ზუსტად გვეცოდინება, თქვათ, რამდენი ავტობუსი ჭირდება ქალაქს, რამდენი მიკროავტობუსი ჭირდება და იქნება თუ არა საუბარი იმაზე, რომ მიკროავტობუსების ზოგიერთი, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ხაზი შეიძლება ემთხოვდეს კიდევ ერთმანეთს. ანუ რაიმე განახლებაზე, ჩანაცვლებაზე ან გაუქმებაზეც იქნება საუბარი ამ კვლევის ფარგლებში. გარდა დამატებით. საკმაოდ დიდი რესურსი ჭირდება დღეს ისი საშუალებაც არ აქვს სახელმწიფოს რომ მხოლოდ ავტობუსების კუთხით წავიდეთ. შესაბამისად ზუსტად ვიცით დღეს ჩვენ მინიმალური რაოდენობა რა ჭირდება დედაქალაქს, მაგრამ კვლევა გვაჩვენებს ჩვენ ზუსტად თუ რა რაოდენობის ტრანსპორტი ჭირდება მოსახლეობის მოთხოვნას და მათ დაკმაყოფილებას. აი ამ რაოდენობაზე ვიქნებით ორიენტირებული და ზუსტად გეგმის ნაწილი იქნება რა პერიოდში შევძლებთ ამას. თუმცა ის რომ მინიმალური მოთხოვნა დავაკმაყოფილოთ და ეს მოთხოვნაც სწორად იყოს გადანაწილებული, ზუსტად ეს იქნება კვლევის ამოცანა და ეს დავალებად არის მიცემული, რომ ის არსებული მინიმალური რაოდენობა, რომელსაც ვფიქრობ ჩვენ რომ 700 ერთეული მოძრაობა დღის განმავლობაში 530-ის ნაცვლად საკმაოდ დიდი შედეგის მომტანი იქნება ამ ეტაპისთვის და პერსპექტივაში როგორ უნდა განვითარდეს დედაქალაქისთვის სწორი როგორი იქნება, ზუსტად 14 თვის შედეგები მოგცემს ჩვენ ხედვას შემდეგი წლები. ბატონო, ეს გასაგებია. თქვენ ასევე კომპანია სისტრასთან თანამშრომლობთ იმისთვის, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტის ქსელი სრულფასოვანი, ასე ვთქვათ, კვლევა მიიღოთ, აი რაც 14 თვებრძანეთ თქვენ ახლა. ეს გეგმა, ეს კვლევა თუ მოგცემთ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, მაგალითად, რა ტიპის ტრანსპორტი არის კიდევ გასავითარებელი საქართველოს თბილისში კონკრეტულად და შემდეგ რაიმე სამოქმედო გეგმასაც ხომ არ შეგამუშავებინებთ, ასე ვთქვათ, თუ მხოლოდ დავუშვათ არსებული პრობლემების იდენტიფიცირებაში დაგეხმარებათ? როგორც არსებული პრობლემების იდენტიფიცირებაში დაგვეხმარება, ასევე მის განვითარების რეკომენდაციები გაკეთდება და მარტო ავტობუსების და მიკროავტობუსების ხაზის შესწავლა არ არის, ანუ მათზე ზემოქმედებას რეალურად დღეს ახდენს დედაქალაქში მოძრაობ მიკროავტობუსებზე და ავტობუსებზე, დედაქალაქში შემომავალი და გამავალი საქალაქთაშორისო მარშრუტები და ასევე დედაქალაქში არსებული სამწუხაროდ სუდგომარეობაში მოქმედი ავტოსადგურები, ის რაც ზეგავლენასაც ახდენს
დღეს და წარმოშობს პრობლემებს, ამის იდენტიფიცირება მოხდება რა თქმა უნდა და განვითარებისთვის რეკომენდაციები გაკეთდება სრულფასოვნად სწორად რომ იმუშაოს სისტემა, რომელსაც შემოგთავაზებენ რეკომენდაციის სახით, რა არის გასაკეთებელი. ბატონო მამუკა, ჩვენ ვიგებთ რომ ახალი ტრანსპორტის დაგეგმვას, განვითარებას სხვა სახეობის სჭირდება ძალიან დიდი ბიუჯეტი, ასე ვთქვათ. არაერთხელ დაისვა კითხვა ახალი მეტრო სადგურის მშენებლობის ან ტრამვაის ხაზის განვითარებასთან დაკავშირებით. მე სწორედ ამიტომ მინდა კითხოთ სისტრასთან მიმართებაში, რომელსაც ჰქონდა ტრამვაიზე გარკვეული კვლევა ჩატარებული გასულ წლებში. აი ამ საკითხზეც ხომ არ თანამშრომლობთ დღეს უკვე 2018 წელს სისტრასთან, თუ ეს ისევ საკმაოდ ძვირი და მხოლოდ ესე თაროზე შემოდებული პროექტია? არ არის თავის შემოდებული პროექტი, ამასთან ერთად რამდენიმე კორიდორის შერჩევა მოხდა დედაქალაქში, რომელიც ბიარტის სახით განიხილება, ანუ ბიარტი ნიშნავს ფართო გზას, რომელზეც იმოძრავებს მხოლოდ ავტობუსები, ან მეტრო, ან ტრამვაი საშუალებიდან გამომდინარე. დღესდღეობით ზუსტად ამ კვლევებზე დაყრდნობით შერჩეული არის კორიდორი დიდი დიღმის დაკავშირება გეტყვით დიდი დიღმის დაკავშირება ლიუბლიანას ან აღმაშენებლის ხეივნით რობაგიცის ქუჩა წერეთელი ზააბურკენის მოედნამდე, ანუ დიდი დიღმით რადგან დაკავშირებული არ არის მეტროთი განიხილება ამ ნაწილში, რომ ეს კორიდორი გამოყენებული იყოს ამისთვის, რისთვისაც დღეს უცხოელი ექსპერტები ზუსტად სამსახურში ჩვენთან არიან და მუშაობენ ამ საკითხებზე და ატრეინინგებენ ჩვენ თანამშრომლებს. ბიარტის ხაზი, რომელიც მე ახლა დავასახელე, დეტალური კვლევა მიმდინარეობს, რომელიც შეიძლება გამოვიყენოთ როგორც 18 მეტრიანი ავტობუსებისთვის, რომელიც რო შევხედოთ ექნება მოკლე გაჩერებები როგორც ბატონო მამუკა, დიდ დიღომში მეტროსი ან ტრამვაის ხაზის დამატებას განიხილება მიწის ზედა თუ მიწის ქვედა მეტროზე საუბარი. კორიდორი პირველი ნაწილი ჩვენი ქუჩებიდან გამომდინარე, შეფერხებებიდან გამომდინარე რაც ხდება, იგეგმება ფართო გზა, ანუ ბიარტი, ესეთი სახელწოდებით არის, რომელიც გამოყოფილი იქნება და მხოლოდ იმოძრავებს საზოგადოებრივი ტრანსპორტი. რომელი იმოძრავებს, ეს არის საშუალებიდან გამომდინარე უკვე, საშუალება გვექნება ჩვენ ავტობუსების ყიდვასთან ერთად და 18 მეტრიან ავტობუსს შევუშვებთ, რომელიც დიდი დიღმიდან ძალიან სწრაფად გამოიწოვს გზავს და საშუალებიდან გამომდინარე ეს ბიარტის ხაზი შეიძლება გამოვიყენოთ, ამოვიღოთ 18 მეტრიანი ავტობუსები და გაუშვათ მიწისზედა ტრანსპორტი მეტრო ან ტრამვაი. ეს წელს ბატონო მამუკა, თუ როდის გადაადგილების დაკავშირება დიდი დიღმის კორიდორი უკვე შერჩეული არის. რამდენიმე თვეში ჩვენ წლის ბოლომდე ყავს აღნიშნული ექსპერტები წარმოდგენილი, რომელიც აზიის განვითარების ბანკის გრანტის ფარგლებში იმუშავებენ, 5 ადამიანია წარმოდგენილი, სხვადასხვა მიმართულებით, იმიტომ რომ ბიარტის ხაზი ეს მარტო ხაზის გავლება არ არის, კონკრეტულ მარშრუტზე თითოეული კვანძია დასამუშავებელი, შუქნიშნების რეჟიმი არის გადასაწყობი, არსებული რეალობაზე არის აწყობილი და შემდეგ გეგმაში შეიძლება ესე გადაწყვეტი თქვათ, რომ თბილისს დაემატება ან ახალი მეტროსადგური, ან ახალი ტრამვაი, ერთ-ერთი აუცილებლად. ბიარტის ხაზი გაკეთდება, ბიარტის ხაზი ნიშნავს, ანუ ტრამვაი რა არის, მოდი ესე ვთქვათ, ტრამვაი ნიშნავს, რომ აქვს თავისი ხაზი, შეფერხების გარეშე გადაადგილდება, ხო? ანალოგიური, იდენტური ბიარტის ხაზი ნიშნავს, რომ საშუალებიდან გამომდინარე რა, გვაქვს ბიარტის ხაზი, ეხლა თუ ფული გვაქვს, ჩვენ გავაკეთებთ რელსებს ამ ბიარტის ხაზზე, ვამუშავებთ ან ტრამვაის, ან მეტროს. ამ შემთხვევაში, სანამ ფული გვექნება, ჩვენ იგივე სწრაფ გადაადგილების საშუალებას შევქმნით 18 მეტრიანი ავტობუსები. თქვენი აი პერსონალური სურვილი ავტობუსების აკვარის შემთხვევაში ესეთ გაგვანდეთ. გასაგებია რომ ჯერ სახსრებზეა დამოკიდებული ბიუჯეტის, მაგრამ თქვენ პერსონალურად როგორ ფიქრობთ, რომელი უკეთესი იქნებოდა, ასე ვთქვათ, რომ ბიარტის ხაზზე იაროს მეტრომ, ტრამვაიმ თუ ავტობუსი? რის საშუალებაც გვაქვთ, იმით მივიღებთ იმ შედეგს, რომელიც შედეგის ორიენტირებული არის გზავრის შეთავაზება კომფორტული გადაადგილების. ჩემი რა თქმა უნდა პირად ასე მეკითხებით, მე რუსთავიდან მაგალითად თბილისში გატარებით მცხეთამდე დავაკავშირებდი მეტროს, რაც საკმაოდ შედეგს მიიღებდა დედაქალაქისთვის. მაგრამ პირველი ეს ჩემი პირადი არის და საკმაოდ დიდი რესურსი შეიძლება ეს თქვენი პირადი აზრი არ არის, ისა ბატონო მამუკა, გენერალური გეგმის პროექტში შემოგთავაზათ მათ ავტორებმა შემოგთავაზეს სწორედ ასეთი ხაზი იმ შემთხვევაში თუ თბილისის ცენტრიდან რკინიგზის სატვირთო ნაწილი გადავა უკვე და საერთოდ ამ პროექტზე რაიმე ძვრები არის თუ შეგიძლიათ გითხრათ?
ჩვენ ერთობლივი მუშაობის შედეგად ვთანხმდებით, რომ რკინის გადატანას ჭირდება დეტალური კვლევა და ანალიზი და ევროპის განვითარებული ქვეყნები, რომლებმაც რკინიგზაზე უარი თქვეს, რომ ქალაქში გაიარა სამგზავროს, ეხლა უწევთ ახლიდან ფულის დახარჯვა, რომ ქალაქში ისე იყოს გამჭოლი სამგზავრო რკინიგზა. ამიტომ ამაზე ჩვენ ვთანხმდებით ერთობლივად კიდევ მუშაობთ მოიხსენებათ აღნიშნულ საკითხებზე და საბოლოოდ იქნება ხედვა წინასწარი ინფორმაციით, რომ დეტალური კვლევის შედეგი იქნება სამგზავრო რკინიგზა დედაქალაქში. ბატონო და ასევე გითხარით, მოკლედ ამ სატრანსპორტო კვლევებში თუ ითვალისწინებთ ღამის ეკონომიკის ფაქტორს, იმიტომ რომ ტრანსპორტის განვითარება ღამითაც გსურს, როგორც უკვე ითქვა ქალაქის ხელმძღვანელობის მიერ და წელს თუ დაემატება რომელიმე ხაზი ღამე. აღნიშნული კვლევა არის მასშტაბური, ყველა ის პროექტი, რომელიც დედაქალაქში ხორციელდება და არის მასშტაბური, რა თქმა უნდა, დაკავშირებული არის დეტალური ინფორმაცია ეწოდებათ მკვლევარებს, რომ მოხდეს აღნიშნულის გათვალისწინებაც, რა თქმა უნდა, რა დედაქალაქისთვის შედეგი სპონტანი იქნება გათვალისწინებული და შესაბამისად მოიხსენებათ ტურისტების ნაკადების ძალიან დიდი მასშტაბური სტარის დედაქალაქში, ამისთვის ძალიან ბევრი სიახლეები გაკეთა 15 სექტემბრიდან, რასაც გავიდა ნიუსი, რომ დღეს თუ მხოლოდ ერთი პლასტიკური ბარათით ხდება საზოგადო ტრანსპორტში გადახდა მგზავრობის ნებისმიერი ვიზა მასტერკარდით შეიძლება ადამიანს გადახდეს, ანუ ეს ყველა კომფორტი იქნება. კი ბატონო, დიდი მადლობა. მამუკა მომლაძე იყო საქმის კურსის პირდაპირ ეთერში, წარმატებები მას თბილისის მერიას საკუთარ გეგმებში დასაწყისში დავით მოგიწევს ღამის ფეხით გადაადგილება, მოკლედ ღამის ეკონომიკა რო აგუგუნდება. ახლოს მაგ ყველაფერი. საზოგადო ტრანსპორტი მერე. შენ უნდა იზრუნო ბეჟანიშვილის ქუჩიდან ერთ გადაადგილდება. ოხერხეთ ეს